Ti წერს პრემიერი. Strasbourg-ში მოპოვებულ ისტორიულ გამარჯვებაზე ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ იუსტიციის მინისტრს, ახლა გთავაზობთ ინტერვიუს რატი ბრეგაძესთან. მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხართ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ყველა საინტერესებს ამ გადაწყვეტილების სამართლებრივი მნიშვნელობა, რა ტიპის სამართლებრივი იარაღი შეიძლება იყოს ქართული სახელმწიფოს ხელში სტრასბურგის მიერ მიღებული ვერდიქტი. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს, პირველ რიგში გილოცავს თქვენს და საქართველოს ყველა პატრიოტს და გულშემატკივარს იმ გამარჯვებას, რომელიც ჩვენ ყველა მერთად ვიზეიმეთ გუშინ. ეს იყო სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, ეგრეთ წოდებული განგზობადი ოკუპაციის საქმეზე, რომელშიც საქართველომ კიდევ ერთხელ დამაჯერებლად გაიმარჯვა და შედეგად ჩვენ მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რომელიც ხატყობს, რომ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე რუსეთის ფედერაციის მხრიდან ირღვევა ისეთი ძირითადი უფლებები, როგორიც არის მაგალითად სიცოცხლის უფლება, მიმოსვლის უფლება, ასევე წამების და არადამიანური მოპყრობის აკრძალვა, საკუთრების უფლება და მშობლიურ ენაზე განათლების მიღების უფლება. რაც რა თქმა უნდა საკმაოდ მძიმე არის ჩვენთვის და პირველ რიგში იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და შესაბამისად სახელმწიფოს, გულისხმობ ქართულ სახელმწიფოს, აქვს უკვე იმის სრული სამართლებრივი ბერკეტი, რომ ყველგან თქვას, რომ ნებისმიერი დარღვევა, რომელსაც ადგილი აქვს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, სრულად შეერაცხება რუსეთის ფედერაციას და პასუხისგებელი ადამიანის უფლების დარღვევებზე საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არის რუსეთი. და ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმ გარემოებას, რომ სიმართლე არის საქართველოს მხარეს და შესაბამისად მე ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დღევანდელი, უბრალოდ გუშინდელი გადაწყვეტილება საქართველოს გაუძღვება სამართლიანობისკენ და საბოლოო ჯამში დარწმუნებულები ვართ, რომ მსგავსი სამართლებრივი გამარჯვებებით ჩვენ ერთობლივად აუცილებლად ვიზეიმებთ იმ დღეს, როდესაც საქართველო იქნება სრულიად დეოკუპირებული და თავისუფალი საოკუპაციო ძალებისგან. აი, იქნებ უფრო კონკრეტულად გვიზღრათ, რამდენად მნიშვნელოვანია, რამდენად ღირებულია ეს გადაწყვეტილება მთლიანობაში ჩვენი სახელმწიფოს ბრძოლაში ოკუპაციის წინააღმდეგ. ქართული დიპლომატიისთვის სხვადასხვა საერთაშორისო ფორუმებზე, თუნდაც ჟენევის მოლაპარაკებების კონტექსტში, ეს იქნება ჩვენი ერთ-ერთი იარაღი ბევრ სხვასთან ერთად, რომელთაც დაუპირისპირდებით რუსეთის ფედერაციას. დიახ, ეს იქნება, მე ვიტყოდი, ძირითადი იარაღი როგორც ქართველი დიპლომატების, ასევე ნებისმიერი ქართველის ხელში, რომლის მთავარი ოცნებაც, ამოცანაც და მიზანით მდგომარეობს იმაში, რომ საქართველო იყოს საოკუპაციო ძალებისგან სრულიად თავისუფალი. იგივე ჟენევის ფორმატი ახსენეთ თქვენ და შესაბამისად, როდესაც იქ საუბარი იქნება ნებისმიერ დარღვევაზე, შესაბამისად იქ პასუხისგებელი იქნება, რა თქმა უნდა, რუსეთის ფედერაცია და მისი წარმომადგენლები. და რაღაც რა უნდა თუ კი რუსეთს სურს, რომ დაუბრუნდეს ნორმალურ ყოფას და აღქმული იყოს მსოფლიოში, როგორც სახელმწიფო, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ იცავს ადამიანის უფლებებს, მოუწევს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის გათვალისწინება, მაგრამ გარდა ამისა, აქ ასევე საუბარია იმაზე ამ გადაწყვეტილებაში, უბრალოდ ამ გადაწყვეტილებას სჭირდება, რა თქმა უნდა, აღსრულება და თითოეული ადამიანი, რომლის უფლებაც იქნა დარღვეული რუსეთის ფედერაციის მხრიდან საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ადრე თუ გვიან აუცილებლად მიიღებს შესაბამის კომპენსაციას. ჩვენ ახლა ისე უნდა მივმართოთ სასამართლოს, რომელიც განსაზღვრავს შემდგომში კომპენსაციის ოდენობას და უკვე დაიწყება შემდგომში უკვე აღსრულების პროცესი. რამდენად პერსპექტიული აღსრულება, იმიტომ რუსეთის მხარე ცნობილია იმით, რომ იგნორირება სახელმწიფო სტრასბურგის გადაწყვეტილებებს და ახლა საერთოდ ევროპის საბჭოს წევრი სახელმწიფოც აღარ არის, ასე რომ რამდენად გვაქვს იმედი, რომ საბოლოო ჯამში სამართალი დადგება უკვე კონკრეტულ ადამიანებთან მიმართებაში. კი ბატონო. აღსრულების საკითხზე ჩვენ ადრეს ვთქვით და ახლაც განმეორდები, რომ ეს არ არის მარტივი პროცესი, თუნდაც იმ ფაქტიდან გამომდინარე, რომ რუსეთი, როგორც მოგეხსენებათ, ევროსაბჭოს შემადგენლობიდან გარიცხული არის. თუმცა ახლა უკვე იკრიბება ექსპერტთა ჯგუფი, რომელიც იმსჯელებს აღსრულების მეთოდებზე და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ აუცილებლად გამოიძებნება შესაბამისი გამო
გამოსავალი, რომლის მეშვეობითაც ის ადამიანები, რომლებიც დაზარალდნენ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, აუცილებლად მიიღებენ შესაბამის კომპენსაციას. და აქვე ერთი რამ აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ნიშანდობლივი იყო და გარკვეულწილად სიმბოლურიც ის გარემოება, რომ ეს გადაწყვეტილება გამოცხადდა სწორედ 9 აპრილს და მოგეხსენებათ, რომ 9 აპრილის ტრაგედიიდან უკვე 35 წელი შესრულდა და ეს გუშინდელი გამარჯვება კიდევ ერთხელ ცხადყოფს იმას, რომ სიმართლე ყოველთვის იყო, არის და იქნება საქართველოს მხარეს და ჩვენ კიდევ ერთხელ გამოხატავთ ჩვენს მწუხარებას თითოეული გარდაცვლილი ადამიანის ოჯახის მიმართ, რომელმაც საკუთარი სიცოცხლე დათმო საკუთარი სამშობლოს გამო და დარწმუნებულები ვართ, რომ მათი ბრძოლა არ ჩაივლის უკვალოდ და რა თქმა უნდა, როგორც თითოეული მთავრობის წევრის, ასევე ნებისმიერი საქართველოს მოქალაქის და მისი პატრიოტის ვალია, რომ ამ ადამიანების ბრძოლამ უკვალოდ არ ჩაიაროს. ვისაუბროთ ასევე სტატისტიკაზე 2012 წლის შემდეგ. რამდენი საქმე აქვს საქართველოს მოგებული რუსეთის წინააღმდეგ, რა ტიპის საქმეები იყო და თუ არ ვცდები კიდევ რჩება სამი საქმე, რომელიც სტრასბურგშია წარდგენილი, ხო? მაშინ აი ბოლოდან დავიწყებ პასუხს. ანუ ამ ეტაპზე ეს არის ბოლო საქმე, ვინაიდან როგორც მოგეხსენებათ, სტრასბურგის სასამართლო უკვე აღარ იღებს რუსეთის წინააღმდეგ სარჩელებს, გამომდინარე იქიდან, რომ როგორც მოგეხსენებათ, რუსეთის ფედერაცია გარიცხულია ევროსაბჭოს წევრობიდან და სწორედ 2012 წლიდან მოხერხდა სოფლიო დონეზე ქართულ მხარეს არსებული სიმართლის დამტკიცება. იმიტომ რომ ერთია, ყოველთვის ჩვენ ვიცოდეთ, რომ მართლები ვართ, მაგრამ რა თქმა უნდა, სამართლებრივ ბრძოლაში აუცილებელი არის ამ სიმართლის გამყარება და იმის დამტკიცება, რომ სიმართლე ნამდვილად არის საქართველოს მხარეს. და სწორედ 2012 წლის შემდგომ გახდა ეს ყველაფერი შესაძლებელი. პირველი საქმე, როგორც საზოგადოებას კარგად მოეხსენება, ეს იყო ეგრეთ წოდებული დეპორტირებულების საქმე და დადგინა ამ შემთხვევაშიც დარღვევა რუსეთის ფედერაციის მხრიდან და შეეფარდათ მათ 10 მილიონი ევროს ოდენობის კომპენსაციის გადახდა, ხოლო მეორე იყო ეგრეთ წოდებული ომის საქმე, რასაც ხშირად ისტორიულ გადაწყვეტილებასაც უწოდებთ, იმიტომ რომ სწორედ ამ საქმის შემდგომ უკვე ჩვენ გვაქვს იმის თქმის სრული სამართლებრივი შესაძლებლობა, რომ საქართველოს ტერიტორიების გარკვეული ნაწილი ოკუპირებულია რუსეთის მხრიდან და ამ შემთხვევაშიც რუსეთს დაეკისრა ბევრად უფრო დიდი კომპენსაცია 30 მილიონი ევროს ოდენობით და ვნახოთ თუ რა ოდენობის თანხის კომპენსაცია დაეკისრება რუსეთის ფედერაციას ამჟამად ასევე ამ მესამე ნამდვილად ისტორიულ საქმეზე. მე ვისარგებლებ რა თქმა უნდა ამ შემთხვევით, მადლობას გადავხდი ჩვენს ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც ჩართული იყო ამ საქმეში და მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ იმით, რომ ამ ადამიანების გვერდით მიწევს მუშაობა, ამ ღირსეული ახალგაზრდების გვერდით და მათთან ერთად, და ასევე რა თქმა უნდა ყველა სახელმწიფო უწყებას, განსაკუთრებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, პროკურატურას და შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომლებიც ყოველთვის ნამდვილად იძლევიან ჩინებული და შესანიშნავი თანამშრომლობის მაგალითს და სწორედ ასეთი გუნდური მიდგომით ხდება შესაძლებელი ის, რომ საქართველოს მთავრობა საქართველოს სახელით ყოველთვის იმარჯვებს სტრასბურგში ისტორიული სამართლიანობის აღსადგენად. გადავიდეთ გამჭვირვალობის კანონ პროექტთან კავშირებულ ნებათა ღელვაზე. თქვენი შეფასებით, რა იწვევს ასეთ ძაბწინააღმდეგობას თქვენი ოპონენტებისას და როგორ აფასებთ მათ ტაქტიკას? რამე შინაარსობრივი არგუმენტი თუ მოისმინეთ ამ დღეების განმავლობაში? დიახ. პირველ რიგში დავიწყებ თუნდაც სათაურით, რომ ამ კანონის სათაური შეიცავს სიტყვა გამჯვირვალობას. ანუ არ ერთჩის არავის, არამედ აქ საუბარი არის ქართველი ხალხის და სახელმწიფოს ლეგიტიმურ ინტერესზე, იცოდეს თუ რა ტიპის უცხოური გავლენები არსებობს საქართველოში. და აქ ვფიქრობ არაბუნებრივი არაფერია. ამ ადამიანებმა, რომლებიც არგუმენტაციის გარეშე იბრძვიან აღნიშნული გამოპროექტის წინააღმდეგ და უბრალოდ ამბობენ, რომ ეს არის ცუდი, თავარ არგუმენტად გამოაქვთ სიტყვა გავლენა. და ვფიქრობ ეს მათივე წისქვილზე სათანადოდ არასხამს წყალს და პირიქით მათთვის შესაძლებელია, რომ გარკვეულწილად ნეგატიურ მხარეთაც იყოს განხილული, რადგანაც ასე ვთქვათ, ამ სიტყვა გავლენას იყენებენ მხოლოდ და მხოლოდ უარყოფით კონტექსტში. არადა სიტყვა გავლენა
იმ თავითვე არ არის მხოლოდ ნეგატიური, არამედ არსებობს როგორც დადებითი, ასევე რა თქმა უნდა უარყოფითი გავლენა. ხო, თითოეულ ჩვენგანის ცხოვრებაზეც, მათ შორის რომ დავანებოთ თავი არასამთავრობო ორგანიზაციებს, ყოფილან ადამიანები, რომლებსაც დადებითი როლი უთამაშიათ, ყოფილან ადამიანები, რომლებსაც თქვათ უარყოფითი გავლენა მოუხდენიათ, ხო? შესაბამისად არსებობს გავლენის მინიმუმ ორი ტიპი: დადებითი და უარყოფითი. კანონი არსაუბრობს აქ უარყოფით გავლენაზე, მხოლოდ უпросторат საერთოდ არ ახსენებს არც სიტყვა დადებით, არც უარყოფით, საუბარია გავლენაზე. მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს და ასევე რა თქმა უნდა პირველ რიგში ქართულ ხალხს აინტერესებს რა ტიპის გავლენას ახდენს საქართველოს განვითარებაზე, იქნება ეს რომელიმე უცხოური სახელმწიფო თუ უცხოური ფონდი. მაგრამ ამ ადამიანების შიშები და ამ ორგანიზაციების, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ამ კანონ პროექტს, უკავშირდება ერთის მხრივ იმას, რომ საქართველოს ევროპულ პერსპექტივას შეექმნება პრობლემა, და მეორის მხრივ ჩვენ გვაქვს საკმაოდ კრიტიკული განცხადებები საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. რას უპასუხებდით მათ? ესე იგი, რაც შეიძლება თუ შეიძლება დავასრულებ ამ სიტყვა ანუ ზოგადად გავლენაზე და ნებისმიერ ფონდს, მაგალითად, აქვს რა თქმა უნდა თავისი ინტერესი, როდესაც აფინანსებს გარკვეულ პროექტს. თუ ახლა გადაცემას უსმენენ ეს ადამიანები, დამეთანხმებიან მათ შორის, რომელსაც ერთხელ მაინც დაუწერია პროექტი და მიუღია დაფინანსება, რომ ფონდებს წინასწარ აქვთ გამოცხადებული პრიორიტეტები, ამ პრიორიტეტებს უნდა მოერგოს პროექტი და მხოლოდ შემდგომ, როდესაც წარდგენილი იქნება სრულყოფილი დოკუმენტაცია, იღებს ფონდის შესაბამისი ორგანო გადაწყვეტილებას პროექტის დაფინანსების ან მასზე დაფინანსებაზე უარის თქმის შესახებ. ესე იგი, წინასწარ გვეუბნება ფონდი ან ნებისმიერი სხვა დაფინანსებელი, რომ მას აქვს გარკვეული ინტერესები, იქნება ეს საქართველოს თუ ნებისმიერ სხვა ქვეყანაში და ამას უნდა მოერგოს სხვაც. შესაბამისად, ანუ როდესაც ჩვენ საუბრობთ გავლენაზე და უცხოურ ინტერესზე, ბუნებრივია, როდესაც საქართველოსი ფინანსდება გარკვეული პროექტები, ამის უკან დგას რა თქმა უნდა ინტერესები. თუმცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვიტყვი, მაგრამ ამ გავლენას არ აღიქვამენ დადებით კონტექსტში, ანუ ეს სხვა არის. ეს არის ძალიან დიდი შეცდომა, სწორედ ამას ვამბობ, რომ ინტერესი შეიძლება იყოს ისევე როგორც გავლენა დადებითი, ასევე შესაძლებელი იყოს უარყოფითიც. მათ შორის ჩვენც, იგივე აი ჩვენი სამინისტროს მაგალითზეც რომ ვისაუბროთ, ძალიან ბევრ დონორთან და დონორ ორგანიზაციასთან გვაქვს კავშირი და უამრავ პროექტს ვახორციელებთ ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან ერთად და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სრულ თანხმედრაშია საქართველოს ეროვნულ ინტერესებთან და პირიქით. ჩვენი ასევე ეროვნული ინტერესი, ჩვენი ეროვნული ინტერესი მდგომარეობს რაში, ხო, ეს ყველაფერი განსაზღვრული არის მათ შორის ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში, საქართველოს კონსტიტუციით უკვე. რაც გულისხმობს ევროკავშირსა და ჩრდილოატლანტიკურ ინტეგრაციაში სრულ ინტეგრაციას. ანუ ეს არის ჩვენი ეროვნული ინტერესი. შესაბამისად, თუ კი რომელიმე ორგანიზაცია ემსახურება ევროკავშირში და ნატოში ინტეგრაციის მიზანს, ასეთი ინტერესი და ასეთი გავლენა არის მხოლოდ და მხოლოდ დადებითი. აქ საუბარია რაზე? და ნახეთ, ეს მეორე მხარე ცდილობს რომ ეს გააგიოს გარკვეულწილად ნეგატიურ კონტექსტთან და საერთოდ არ უყურებთ ჩვენ ამას ნეგატიურად. პირიქით, კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ ნებისმიერი ფონდი, რომელიც ემსახურება საქართველოს ეროვნულ ინტერესებს, რომლებიც მათ შორის კონსტიტუციით არის გამტკიცებული, არის მისაღები და ამაზე საუბარი საერთოდ არ არის. რა არის მთავარი? მთავარი არის ის, რომ ნებისმიერი თანხა, რომელიც შემოდის უცხოეთიდან და რომლის უკანაც არსებობს გარკვეული ინტერესი, იმ თავითვე ცხადი იყოს საზოგადოებისთვის და თუ კი დასამალი არაფერია, რა თქმა უნდა ამის შესახებ ინფორმაციის გავრცელება, არ გავრცელება ჩემთვის პირადად სრულიად გაუგებარია, მით უმეტეს მაშინ, როდესაც საუბარი არ არის მოტივაციაზე. ეხლა რამოდენიმე დღის წინ ერთ-ერთ ტელეკომპანიაზე მაგალითად გამოქვეყნდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მეც ვარ თავრობის ერთ-ერთი წევრი, რომელსაც ჰქონდა უცხოური სტიპენდია, ამ შემთხვევაში კონრად ადენაუერის ფონდის სტიპენდია და დიახ, მქონდა და ამის შესახებ ინფორმაცია მე პირადად განვასაჯაროვე და მე პირადად ეს ნამდვილად მეამაყება, რომ მქონდა იმ ფონდის დაფინანსება დოქტორანტურაში სწავლისას, რომლის მთავარი ინტერესიც და ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არის მათ შორის ევროატლანტიკური ინტეგრაცია და საქართველოში დემოკრატიის დემოკრატიული პროცესების გავრცელება. ინტეგრაციის პროცესთან კავშირზე გადავიდეთ. მოახდენს თუ არა ეს კანონი მის მიღების შემთხვევაში რაიმე გავლენას ჩვენ ევროინტეგრაციის პროცესზე, მით უმეტეს ნეგატიური კუთხით? არსებობს არაერთი განცხადება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, რომ ეს დააზიანებს ევროპულ გზას. კი ბატონო.
განცხადების გარდა, აი მაგალითად სოციალურ ქსელებში ჩვენ ვაკვირდებით, ვრცელდება გარკვეული ბანერები, რომელზეც მათ შორის აი ერთ-ერთი რაც იყო მითითებული, ჩემთვის პირად არის სრულიად მიუღებელი და ეს იყო ის, რომ თითქოს და კანონ პროექტი მტრად აცხადებს ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროკავშირს, ხო? ეხა ეს არის იმდენად ყველაზე რბილად, რომ ვთქვათ, იმდენად უნამუსო ტყუილი, ნუ რომლის მიმღებლობაც როგორც მე პირადად დარწმუნებული ვარ ამ ქვეყნის საზოგადოების უმრავლესობას ვერ ექნება. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ კანონში ეს არსად არის ამაზე საუბარი. შესაბამისად, ანუ მათი ტაქტიკა და თქვენ ამაზე კითხვას დასვით, მდგომარეობს ერთადერთი გაშავებაში, რომ თავარია ადამიანს რაღაც დააბრალო და მე ოღონ უნდა დააბრალო ძალიან დიდი ტყუილი და მერე უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს, რა პასუხს გაგცემს. ხომ თავარია, რომ ეს იყოს სენსაციური ტყუილი. ეხა ეს მსგავსი ტიპის მეთოდები სად იყო, ხო? ამას ჩვენ ხედავდით ნაციზმში, ფაშიზმში, ბოლშევიზმში და მე ხშირად ვამბობ და იგივე კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას უწოდებ ერთიან ბოლშევიკურ მოძრაობას, იმიტომ რომ მათი მეთოდები არის მსგავსი. ტყუილზე დაფუძნებული ხმამაღალი ბრალდებები, რომლის შემდგომაც უკვე ძალიან რთულია საზოგადოებისთვის მტყუანის და მართალის გარჩევა და იმაზე დაფიქრება, თუ რა არის სიმართლე. აი ეს არის მათი ბრძოლის მეთოდები. კანონ პროექტის სინამდვილეში საკმაოდ მარტივ მოთხოვნებს აწესებს როგორც არასამთავრობო, ასევე მედია ორგანიზაციების მხრიდან, რომელთა დაფინანსებაც უცხოეთიდან მიღებული აღემატება 20%, რომ მათ უბრალოდ მოახდინონ დეკლარირება. გასაგები. და ერთსაც ვიტყვი აუცილებლად თქვენის ნებართვით, რომ სწორედ მსგავსი ტიპის კანონის მეშვეობით მინდა შევახსენო ისევ ამ ადამიანებს, შესაძლებელი გახდა, რომელიც სხვათაშორის მოქმედებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, შესაძლებელი გახდა, რომ ჩვენ და ქართულ საზოგადოებას გაეგო ის იმის შესახებ, რომ სწორედ მილიონ დოლარიანი კამპანია აწარმოა მსჯავრდებულ სააგაშუმა და მისმა მომხრეებმა იმისთვის, რომ საქართველო რაიმე ფორმით დასანქცირებულიყო ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. თუმცა ეს იმთავითვე აღმოჩნდა წარუმატებელი. მაგრამ სწორედ მსგავსი ტიპის გამჭვირვალობის მომთხოვნი კანონის მეშვეობით გახდა საქართველოს წინააღმდეგ არსებული მზაკრული შეთანხმება თუ შეთქმულება, რომელიც ჰქონდა სააკაშვილს და მის გუნდს. სწორედ აი მსგავსი ტიპის კეთილშობილურ მიზნებს ემსახურება ეს კანონპროექტი. მადლობა ინტერვიუსთვის. იუსტიციის მინისტრი რატი ბრეგაძე.